ცივარა, ნაჭტა. 4 გრადუსია გამოცხადებული. 4 გრადუსი ეს ქვემოთ და ჩვენთან მე-16-ზე -4. აბა, გამარჯობა. ეხა საჭირო? ბაბუ დავით, დილამშვიდობის. ხო, დათო. რატო ხარ ჩუმად? რა რაღაცა შემოგთავაზე შენი ესე ენამახვილური დილის გამამხნევებელი იუმორი, ჰა? დათო. რას აკეთებ? შემოგთავაზე იუმორი, რატო არ გთავაზობ? ვფიქრობ. ფიქრობს. ფიქრი კარგია. ფიქრი არ არის ცუდი, მაგრამ მთავარია რას ფიქრობ. ახალი წელი მოდის. ო, ახალი წელი მოდის. ძალიან მაგარია. აბა. 2010 წელი მიდის? შენ არ მიდიხარ? ჰე? ნახე, აი მაინც შეთითხნა. შეთითხნა მაინც რაღაცნაირად გამოიყვანა ესეთი უპასუხისმგებლო, ეგრეთ წოდებული ვაი ჰუმორი. შენ რა გითხარი მე. შენ რა სიტყვი? ამის იუმორზე რას მეტყვი, აბა? შოკოლადი არ გინდა? თხილით არის? ბატონო დავით, თქვენ შეიძინეთ ეს შოკოლადი? არა. არა? არა, მოვიდა გამოცდების დრო და დაიწყო შოკოლადების მორთმევის პერიოდი. ვაიმე ბატონო დავით, არ მითხრათ ახლა, რომ თქვენ ნიშანის დაწერაში აიღეთ შოკოლადი ქრთამის სახით. არა. არა. არ დაუწერე. არ დაუწერე. ძალიან კარგი. დღეს ხო იყიდი ნაძვის ხეს? ვიყიდი. გუძონეთ ვიყიდდი. მაგრამ რო ვიყიდო სად ავდგ? ადგილი არა გვაქვს. აი პატარა ნაძვის ხე ვიყიდოთ. მეზარება, რატო იცი? ჯერ მე-16 საფუძვლზე უნდა ამოვიტანო, რო ვიყიდი, მერე გახევება და უნდა ჩავიტანო. დავიღე. ვაიმე როგორ არიცნობ ბოტანიკას ბატონო დავით რა. რა გახდება? ჩვენ ახლა ვიმყოფებით ალპურ ზონაში. აქ არის ალპური ზონა, აქ ნაძვისხე კი არ გახმება, აქ ნაძვისხე პირიქით გაიხარებს, მაიკო გინახავს შენ გახარებული ნაძვისხე. არა, მოიტანოს და განახებ. როზღო, იყიდე და აი შენ რო გიყვარს, ისე შეგიწვევ კარტოფილს. კარგი ხო? კარგი, ვიყიდი. ვიყიდი, აბა ეხლა ახალ წელს უნდა ძესხო, ხო შევხვდებით რა. ვაიმე, დათუჩა, ძალიან გთხოვ რა, ჩემთვისაც იყიდე ერთი ნაძვისხე რა. მე ხო ხედავ დრო არა მაქვს, სულ გადარბენაზე ვარ, სულ გადმორბენაზე ვარ. ამ ბოსლებმაც შემიწირა და მიყიდე ერთი ნაძვისხე რა, გთხოვ და წავიებ საქმეში დავდგავ რა. კი ბატონო, მაგრამ რა თქმა უნდა შენ ნაძვისხე? რატო რა თქმა უნდა? შენ იყიდე მუხის ხე. ვისი ხე? მუხის, მუხა. უყურე, მაიკო, ახლა ამას რაღაც ფინალი ექნება ალბათ ისეთი ორიგინალური, რა თმინდა მუხა? რა თქმა უნდა გეტყვი ხე. ბინა ხო რა გაქვს? მერე? ო და იმ მუხას ექნება დიდი ისეთი რა ქვია იმას? ფუღურო, ხო. ხო, მერე? ფუღურო და იცხოვრე შეგნი. სადაც ილო ახლა ეს მაიმუნობს რაღაცას რა. გამომართვი ფული. აჰა. და ბარემ ორი ნაძვისხე წამოიღე რა, ძალიან გთხოვ, ერთს მე წავიღებ სახლში და მეორეს მიუტან მამიდაშენს, შალვავნას. თორე მაგათ ისეთი ნაძვისხე აქვთ, რომ მან ახალი წელი შეგნებულად არ მივა. ნათო, ორი ნაძვისხე იყიდე, ხო? ერთი ჩვენთვის და მეორეც ჩემებისთვის და ვეტყვი რომ შენაჩუქე. კარგია რა. ესე იგი 4 ნაძვისხე უნდა ვიყიდო, ხო? კარგები არჩი. და რა მინდა იცი კითხოთ? ნაძვის ხე უნდა ვიყიდო თვითონ ნაძვის ხე თუ ტოტი ნაძვის? ჰა? წიწვი. ვა, ლაშა? როგორ ახარ ლაშა? რა ვიცი, კარგად, არა ვიშავს. აი, ეზოში ვიყურები. ხო. და ეზოსაც ეტყობა, რომ ახალი წელი ახლოვდება. რა, მორთეს რამე? არა, მათი აქამდე ხო მაგიდაზე იწვა. ნო. ეხლა ნაძვის ხის ქვეშ გადაწვა. ოხ, რა უსაქმური ხარ ლაშა, რა უსაქმური ხარ რა უსაქმური ხარ. ვახტანგ კვარაცხელია. ბატონო. შენ ერთ ბიზნესმენობას მე ისევ ფანჯარაში ყურება მირჩევნე რო იცოდე. ო, ეხლა თუ იმ ბამბას და კარტოფილს გულისხმობთ, ეგ წარსულს ჩამორთ. ახალი საქმე დავიწყე ლაშა. ბიზნესი. მართლა? მოიცოდე, არ მითხრა, მე გამოვიცი. არ გეუბნები, მეტი. ღილების? არა ხო? ცუდი მაკრატლების? არა. მანქანის მინების ჩასაბურის საშუალებების? არა. აბა ზღარბების? რამდენიც არ უნდა იწვალო, მაინც არ გეტყვი რა, იმიტომ რომ რამდენიც თქვი, იმდენი არაფერი არ გამოვიდა. მართალია. რაც თქვი არ გამოვიდა და რაც არ თქვი კი ჩამოგაკითხა უკრაინიდან. რა? ბახო, რა უკრაინა, ბახო, რა? მაგრამ ეხლა შენ კიდე რა მოგევიდა თამარ რა? რა მოგევიდა არაფერი რა, რაღაც შენ ბიზნესზე მელაპარაკებოდა, მეკითხებოდა რაღაცები. რაღაცა ცივა თქვენთ, ა? კი. თამარ, გამათბობელს აუწევ თუ მეტყვი რა ბიზნესი წამოიწყო ვახტანგმა. ან უნდა წამოიწყოს. არ მეუბნება, არ ვიცი, არ. არ შენ არ გეუბნება? არა. თამარ, აჰა და გამოტეხე. ო, კარგი რა, ლაშა, კარგი რა. მეძალება, აი რა მეძალება. რა, კარგი ძლივს ბიჭმა რაღაცა სერიოზულ საქმეს მოკიდა ხელი, ხასიათზე მოვიდა, რა დროს მაიმუნობაა რა. კი ბატონო, ხმას არ ამოვიღებ. ოღონდ მახო ერთ რამეს გთხოვ ძალიან. ძლივს საქართველოს შევიდა ათეულში ბიზნესის კეთების სიმარტივით. ხო. და ძალიან გთხოვ რა, ასეულის მიღმა ნუ დატოვებ ისე ნუ იზამ. შენ არ ნუ შეგეშინდება შენ? ნუ შეგეშინდება. ეს საქმე ძალიან მალე მომიტანს მე დიდ ფულს. აჰა. ო და მერე ჩიტის რძეს არ მოგაკლებთ რა. ჩიტის რძე. აა, მივხვდი, ჩიტის რძის ბიზნესი გაქვს? აა? აი, შეხედე თამარ, ესე იგი ვახო, მოიყვანს ხოლმე ესე ჩიტებს და შენ მოწველი. კი. აი, ამიტომ თამარ, თან ეხა წიხლით უკრა ჩიტმა საშიშიც არ იქნება და რაღაცა ხო არა? აა. ნუ მეძალება. კარგი, მიშიკოს ჭკუა გაქვს რა. კი მიშიკოს. ხო, აი, კამი აქ ხარ. აქ ხარ ჩვენთან ხარ. რამენის ველაპარაკე, რამენი დარეკა. ხო, მშვიდობა. მშვიდობა, დაწნარდი მომისმინე. ხო გახსოვს შენ? ჩვენ დოდოს და საშას ამბავი რომ გვინდოდა, ხო? აი მე კეთინო როგორ არ მახსოვს, ეხლაც მაგაზე ვფიქრობ. მე რა კარგია რომ მაგაზე ვფიქრობ, ხო და მომისმინე თქვენც ისე ვარ ეხლა წამოწოლილი ვიყავ ცოტა. მომისმინეთ ეხლა თქვენს და მომისმინეთ. ესე იგი, რამინი მითხრა, დოდო უკვე გამოკეთდაო, კარგად არისო და ხვალდილით გამოვუშვებ, დახვდითო, ხვალდილით ჩამოვა, უკვე თბილისში იქნებაო. ო, ეგ ზნელი საქმე ეგ ეხლა საშასთან ჰა. რატო? ზნელი? რატო? რატო და საშას ჯერ უნდა გავახსენოთ ვინ არის დოდო. აჰა. იმიტომ რომ ეხლა იგი ისეთ ასაკშია, დოდო კი არა, საერთოდ ცოლი რა არის, ის არ ემახსოვრება რა. კარგი ხო? არა, მაგაზე არ ვინერვიულოთ, არა, არ შეიძლება მაგაზე ნერვიულობა. ჩვენ აი ესე უნდა ავდგეთ ადამიანურად, წესიერად უნდა ავუხსნათ საშას, რაში იყო მაშინ საქმე, რატომ გავაცანით დოდოს მაგივრად ამირანის მამი და ის მედია და გაიგებს ადამიანი და მიხვდება. დავინტერესდები ხო, უნდა ავუხსნათ. შეიძლება რომ დავინტერესდეთ. რა თქმა უნდა ჩაეძიეთ კი. აი. ესე იგი, მე მახსოვს დოდოს მგზავრობა. მაშინ როგორც დასრულდა და ხო. ახლა რითი მოდის დოდო? რითი მოდის ახლა? კლავ მატარებლი. კლავ მატარებლი მოდის. ესე იგი მატარებლი. ვახო, ხვალ იცი მატარებელი როგორ წამოვა სამტრედიიდან? აბა როგორ. დოდო. დოდო. ესე იგი დღეს არაფერი არ გაგვიფუჭებია. ესე იგი რაღაცა გავაკეთეთ. წავედი. დაგირეკა ალექსანდრ. მამიდა. უი, ბაჩანა, ვერ დაგიხანი, დაგინახე მამიდა. სად აღვე მამიდა? ის საშასთან პატარა საქმე მქონდა. დაზღვევაზე. ნენა ისე მიდიოდი რომ მე არ უნდა გენახე. უშ, რა ვიცი. მეგონა დაამთავრე რემონტი. კარგი მამიდა, ესე მიცნობ. მამიდა. რა ხდება მამიდა? არაფერი რა უნდა ხდებოდეს. მამიდა. როგორ გითხრა ეხლა? ხო. შენ ახლა პატარა აღარ ახარ. აი. ხო და უნდა გაგიდგო. მოკლედ. ისე მოხდა რომ მე და საშა გადავწყვიტეთ ოჯახი შევქმნათ. ხო, ჩვენ ყველაფერი გავარკვიეთ. მან გაიგო რომ მე დოდო არა ვარ. ხო. ხო და რა მითხრა იცი? რაო? სულ არ მინდა იმ ღლონტების ნათესავიო. და ხელი მთხოვა. რა? რა? რა და რა ხდება აქ? ხო. არაფერი? რა არაფერი. აბა ის რა იყო დაგირეკავ ალექსანდრ, ვერ დამინახეო. ბაჩანაო. ხო, მე კიდე ის რომ რატო არ მნახეო, ეს როგორ შეიძლებაო, მე და საშამ რაღაცა გადავწყვეტეთ. ხო და რა გადაწყვეტეთ, ახლა ჩქარა გითხარით და გავაგებინეთ აი აქ ჩქარა, მიდი გელოდებით. ჯერ გამარჯობათ. და მერე რაც მე და საშამ გადავწყვეტეთ, ეს ჩვენი პირადი საქმეა. აი ქალბატონო მედია. ხო? საშას პირადი საქმე ხვალ დილით მოემგზავრება სამტრედიიდან მატარებლით. დიახ. ერთი წუთი მამიდა, დამშვიდდი. წამოდი შენ, ვიცი ახლა მე გეჩქარება, წამოდი მე გაგაცილებ, მე დაველაპარაკები გოგოებს. წამოდი მამიდა, მოდი გაგაცილებ. ეხლავე. შენ არ ინერვიულო მამიდა, ყველაფერი კარგად იქნება. ეს რა გამიკეთე ამირანა, ეს რა გამიკეთე, გამაგებინია, რა ხელა ამაგი მაქვს შენზე. რა ამაგი გაქვს ერთი? ნუ ეპასუხები ჩემდას. რატომ ღუპავ დოდოს, რატომ? გამაგიჟებთ მე თქვენ რა. თქვენ არ იყავით კაცო რომ მეუბნებოდი რომ დოდო სამტრედიდან ვერ ჩამოდის და დოდო ვერ ჩამოდის სამტრედიდან და საშას გავაცნოთ მამიდა შენიო, თქვენ არ იყავით, შენ რომ რემონტს არ ამთავრებ ჩხეიძეებში? ხო. გამატარეთ ერთი რა. ჩხეიძეებში რემონტს არ ამთავრებ. ხო კარგად ვუთხარი. შეშინდა. და გაიქცა, გაიმართა. იმ ხალხს რა ვუხარ? მე რა ვიცი? დოდოს რა ვუხარ? აი მე თვითონ არ ინერვიულო შენ. ვაიმე ეს რა ჩაიდინა საშამ. აბა, ეს რა ქალი დაიწუნა, ნუ რა დიასახლისი? რა ოჯახი? რა სანათესაო? რა კარმიდამო? რა მინი? ვაიმე ლაშა, გემუდარები ეხლა გაჩერდი, არ მაქვს ხუმრობის თავი. შენ თამარ? არც მე. ეს ვახო სად დაიკარგება ხოლმე რა. ო? რა ხდება? მოვშედობა. ახსენები მოვიდა. საშას მოყავს ცოლი. ხო. ვა, რა მაგარია. მერე რა? რა მერე რა? რა მერე რა? რა დროს მაგის ცოლი იყო? ან გაევლო ცოტა თვალწყალი დაელევინე რაღაცა დრო გაეტარები. აი ეგ კარგი რა. მე ამის ნერვები აღარ მაქვს. წამოდი რა ქეთევან შევიდე ჩემთან და რაღაცა მოვიგონოთ, ეხლა მოვიფიქროთ დედას როგორ ვუთხრათ, როგორ რაღაცა მოვიფიქროთ. მე ვიცი. მე არ ვიცი. ჩამოხდება ხელებში ერთხელ. საშას ამბავი ხო ვიცი, შეიძლება შემოვიდეს გითხრას, დოდო გამაცნოთ, რაღაცა გადავიფიქრეო, რაღაც სასწაულებიდან. რა მოვიდათ რა? რა ხდება? რა მოვიდათ? რა მოვიდა და საშას მოყავს ამირანის მამიდა, ის მედეა, ცოლად. და გაგიჟდნენ ესენი, რომ დოდო ვერ გაათხოვეს. მიდი გააღე. მოიცე გააგრძელებენ. მობრძანდით, გავიგე თქვენი ამბავი, ძალიან მიხარია. დიდი მადლობა ვახო. გაიხარეთ. როგორ გამეხარდა სახლში რო ხარ ლაშა? მე შენთან ერთი დელიკატური საქმე მაქვს. ესეთი. დელიკატური. დაბრძანით. უნდა დამეხმარო. უნდა დაგეხმარო. გაპარვა გინდა და სახლი გჭირდებათ რომ დაგმალოთ ბატონო საშა? არა. ჩემი მეჯვარე მინდა რომ ბატონო? ჩემი მეჯვარე მინდა რომ რა ბატონო საშა? აი მე მინდა რომ ჩემი მეჯვარე იყო. აბა რა ბატონო საშა, მართალი ხართ. ლაშა თქვენი მეჯვარე ხო? თქვენ მეჯვარეთ. დოდო მედეას მეჯვარეთ და აი მე. მოდიშ. ძალიან კარგია. ძალიან კარგია ბატონო საშა, ძალიან გამიხარდა. ძალიან გამიხარდა. მაგრამ ხომ არ აჯობებდა მაინც რომ ირაკლისთვის გეთქვათ. აი ხომ გაგიგონიათ ბატონო საშა, პატარძალო მშვენიერო, მეჯვარე მყავს დიდი კაცი. ირაკლისთან ვიყავ. იყავით ირაკლისთან? კი, მაგრამ ხო იცი დაკაებული კაცია და არ მეცლებაო. ოხ. და გამიშვა დათოსთან. დათოსთან გაგიშვათ. დათომ მითხრა, ავათვარო. და მითხრა, ამირანს უთხარიო. ამირანმა მენათესავება როგორ შეიძლება მეჯვარე ვიყო და შენთან გამომიშვა. ჩემთან ვაი რა კარგად აეწყო ბატონო საშა, რა კარგად აეწყო და მოდი ჩვენც გავაგრძელოთ ეს ესტაფეტა და მე გაგიშვებთ ვახოსთან. არა? არა. შენ არ შეგიძლია? არა, შეიძლებაზე და იმაზე როგორ არ შემიძლია. რა არის ახლა შეუძლებელი და ის. მაგრამ ვახომ თვითონ, არ ვიცი ხა გითხრა თუ გეტყვით. ვახომ მითხრა თვითონ, რომ ნეტაო. რაო? ნეტაო, მეო. საშას მეჯვარე ვიყო, ჩემ ბედს ძაღლი არ დაყებდა. რას ველაპარაკები კაცო? ჩე, ესე თქვა ძაღლიო. აბა. მოილაპარაკეთ დეტალებზე, ბატონო საშა, ა? ეს რა ბიჭი ყოფილიყო? გადასაბა. მადლობა. გიგენაცვალე. იყავი ჩემი მეჯვარე. აბას არ ეწყინება ლაშას. არა, რას? ჩემი მეჯვარე შენ ხო გინდოდა ჩემი მეჯვარე ყოფილიყავ და იყავი. რა მეჯვარე ბატონო? კარგი, ეხლა შენ ნუ იპრანჭები. რა მეჯვარე? ნუ იპრანჭები. ბატონ საშა, ხო გაგიგონა ეს მაინც გექნებათ გაგონილი? მეჯვარეო, პრანჭიაო, ლიმუზინიო? კიო, კიო. სიძე მოსულა. მობრძანდა. იცით, მეუხერხულება კია, მაგრამ თქვენი დახმარება დამჭირდა და მიხვდით რომ უჩნოთ არაფერი გამოგივათ და ვერ გაფრინდებით? რას გეუბნებოდით აი მე ქეთინო გენიოსი ხარ. წამოდი ახლა დავეკოთ რამინისთან, თორე ვანში მიყავდა დოდო, ვიღაც ფერმერს უნდა გავაცნობ და რაღაცას. ხო და წამოდი ეხლა ეს ამბავი როგორ უნდა უთქვათ, მე არ ვიცი. დოდო არ მოყვაი. რა ხდება? რა ამბავში არის? ხომ გაგიგიათ სიხარულო უცაბედო ამიდი ეს გზა დაკვალიო და აი ეს სახელმწიფოში. კი, კი. აჰა, ესე იგი ორი ნაძვისხე ირაკლის, ერთი ჩვენ, ერთი მაიას მშობლებს, 300 ლარი, ერთი ნაძვისხე, ესე იგი ეს გამოვიდა 1200 ლარი. 100. გამარჯობა ბუ დათო. გამარჯობა დათო, როგორ ახარ დათო? არა მიშავს. რა ლამაზად მოგირთავს ბარი. ხო. ძალიან მიყვარს ახალი წელი, ჩემი უსაყვარლესი დღესასწაულია. საჩუქრები, სანტა კლაუსები, ელფები. ბედო, ეგ არის ევროპაში. ხო. ჩვენთან არის ჩურჩხელა, გოზინაყი და გაჩერეს და ღლონტები. აჰა. მიყვარს დახვეწილი იუმორი მიყვარს დათო. კარგია. დათო, მარტო რატო ხარ მართლა? ვინმემ ხო არ გაგაპრასა? მიდი მომიყევი, წაკითხული მაქვს რომ ვინმეს თუ რაღაცა აწუხებსო, უნდა მოუყვეს მეორე ადამიანსო და მოეშვებაო, აბა გისმენ დათო. ესე კაცი ერთ წუთი არავის არ გაუბრაზები ვარ, მე ველოდები ჩემს მეგობარ ჯიბოს, რომ რაღაცა პრობლემა მაქვს და უნდა შევხვდე, საერთოდ თავდამანები ეხლა გამოსვლით ფურცლებს ვამოწმ. ესე იგი არ გინდა რომ მომიყვე, არა? კარგი დათო, მე ეხლა იქ გავალ და მაინც თუ კაეშანი მოგაწובה, მოდი და მომიყევი, მე მოგისმენ. ოხ, გამარჯობა. გამარჯობა. ვა, დათო? როგორ არის? აა, მოიც ხარ. როგორ შენ? ხო, რა ხდება? რა ვიცი. ეს გაიცანი ახალი ბარმენი? პატა პიტერი პიტი პეტია. უი, მე უბრალოდ ჯიბო եմ პიტი პეტის გარეშე. მართლა. რატომ მე იცი რამდენი ვარიანტი შეიძლება? ჯიბო ჯუბა ჯაბა ჯუბა ჯიბუნა ჯიბუნა. ადა ორი გუნდი მოგვიტანე. ესე კარგად ხარ, ხო? კი. რაზე მოვედი მე? შენი დახმარება მჭირდება. შენ ხო იცი მე რომ მინისტრის მოადგილის მძღოლი ვარ. ხო და გუშინ ავარია მომივიდა და ცოტა ფულს ვერ მასისხებ. ჰა? ძალიან დამტვი? ხო, მომიცურდა და ჯიპს დავეჯახე. კიდე კაი იმ ჯიპის პატრონი კარგი ადამიანი აღმოჩნდა. ჩემსაც დაძღვევა მიხედავსო ჩემ მანქანას და შენ შენი მანქანა ის Audi, Ford, Nissan-ი და მოტოციკლეტი გააკეთე. რამდენი შეიძლება? აი 3000 ლარი. რა ჰა? სად უნდა შევიხავ? აი თქვენი ორი ლუდი გემრიელად მიირთვი ჯიბო ჯუბა ჯაბ ეტო მოდი აქ მადლობ. შენ ხო არ იცი შემთხვევით სად უნდა იშოვოს კაცმა 3000 ლარი. 3000 ლარი, 3000 ლარი. ხო. 3000 ლარი. 3000 ლარი არ ვიცი, მაგრამ 300 ლარი ვიცი. ესე იგი ინგლისურის მასწავლებელი უნდა აცხოვრო შენთან და სახელმწიფო გიხდის 300 ლარს, ხო? მადლობა. ხო, მე რა მადლობა, მე რა სახელმწიფო იხდის, მე რა მადლობა. ეს სხვათა შორის კარგი რაღაცა გითხრე ხა ამ ადამიანმა. აიყვანე 10 მასწავლებელი, წაიყვანე სახლში. ერთმანეთსაც მიხედავ, შენც მოხედავ და გამოგივა 3000 ლარი ზუსტად. კარგი რა და თუ ხუმრობის დრო მაგ ფული დღეს მჭირდება, თან 1500 მაქვს უკვე და დარჩენილზე შენი იმედი მქონდა. რა? რა არ გახსოვს ბავშვობაში ველოსიპედის ბორბალი რო გაგიფუჭდა და მე რო გათხოვე ჩემი. კი არ მათხოვე ჯაყვაში გამიცვალე. მერე ჯაყვა ხომ დაგიბრუნე. სამაგეროდ საათი გამომართვე. აი საათი რა ის რა საათი იყო. გათხოვე. ნუ კარგი რა. აი ხარ აქვს 1200 ლარი ზუსტად. ხო და წადა აუხსენი შენ ირაკლის ბავშვები რო იცეკვებენ იმასთან რა ქვია ჯოხთან მორთულ ჯოხთან. აუ ძმა ხარ ძმა ხარ მაგრამ ბიბი იმ დარჩენილ 300 ლარზე რას იზამ? მაცადენი. ო აა მოგაწვა კაეშანი ხო და მოხვედი არა მიდი დათო მიდი მომიყევი არაფერი არ დაიტოვე გულში მიდი დათო ეტო დიახ მომისმინე ხარ ასე ეს არის ცნობილი დიზაინერი რო იცოდე არ შეხედო ხა არ უყვარს ეს რომ მიაჩერდება მართლა ვაიმე ხო და ძალიან მოეწონა ეს რომ როგორ მოუთია რა კარგად მოუთავს ეს ბარიო და მაგრამ ერთი ნაკლი აქვს. რა ნაკლი? რა ნაკლიო და ერთი ნაძუსხე აკლია, ეს ერთი ნაძუსხე რო იყოს, სულ შეავსებდა ექსპოზიციას. ვაიმე, აი მაგ ექსპოზიციაზე თუ რაღაც კი არ მიფიქრია დათო, რა ვქნა ეხლა? ო არა. საიდან კაიშანზე ხო იფიქრე? საიდან მოვიტანო ეხლა მე რა? საიდან უნდა მოიტანო, რა ვიცი, საიდან. ბედო, აი, დამთხევა თუ გინდა რა. ეს ეხლა მივდივარ მე უნდა ვიყიდო ნაძუსხეები ჩემთვის და ირაკლისთვის. ხო და შენ შემთხვევით ხო არ გინდა რომ გიყიდო? როგორ არ მინდა დათო, როგორ არ მინდა, იცი რა კარგი იქნება, მადლობა დათო. ხო, მოკლედ ისე რა ქვია, 300 ლარი ხის და თუ გინდა, თუ სურვილი გექნება, ხო არ დაგაძალებ. როგორ არ მინდა დათო, როგორ არ მინდა, ეხლა ერთი წუთი. აჰა, აი 300 ლარი და დათო. დიდი მადლობა დათო. დავერი. მადლობა. აი. კაცი ხარ დამანები თავი. ძმა ხარ დათო, ძმა ხარ. კარგი, კაცო. ორ კვირაში დაგირეკავ და მიდი. დათო. მე ერთ საოცარი თვისება მაქვს, იცი? ადამიანის თვალების გამომეტყველებით ხვდები რა უნდა კაცს. რა? ფული გთხოვა ხო შენმა ძმაკაცმა? ფული გთხოვა შენმა ძმაკაცმა და ისეთი თვალები ქონდა რომ გიყურებდა ესე გეუბნებოდა რომ ეხლა მომეციო და ორ კვირაში დაგიბრუნებო, არა? კარგი ადამიანი ხარ დათო. კარგი ადამიანი. შენ ჩემს 300 ლარზე არ იფიქრო. არ ინერვიულო შენ ხარ. დადექი აქ. კარგი ადამიანი. დაჯექი. რას გეუბნები ახლა ჩემი თვალები? თხილი და ლუდი, ახლავე. თოთხმეტი. ესეც 15. თამარ. აღიარე რა, აღიარე რომ გენიოსი ვარ, ა? ვაიმე ვახო, მე მაშინ ვაღიარე, როცა ცოლად გამოკრე. თამარ. ბატონო. წარმოიდგინე ახლა რა, წარმოიდგინე აი როგორ გავთვალე რომ ნაცვის ხეები შეუმეტანა, ა? აი როგორ გავთვალე რა. შენ ეხლა მაგარს გეტყვი. წეღან ველაპარაკე ხვიჩას. ხვიჩას? ხო. ბერუაშვილს? რადგან მახსოვს? მახსოვს. ხო და 5000 ცალი ნაძვისხე კიდევ იყიდე. აბა, აბა, ხვალ გამომიგზავნიან, აბა. გავახო. აბა. მაგარი ხარ ძალიან. ვიცი. მიხარია. შევავსოთ ეხა ესეც. მიჩია. რა არის? რა? რა არის ეს რა არის? აა ეს ნაძვისხე. მოიცა, სახლში ისე ცხელა რომ პარკეტი აყვავდა? არა ლაშა, არაფერი არ აყვავებულა, აი ესაა ჩემი ბიზნესი, აი? რა, სხვის სახლებში ხეების დაწყობა? კარგი ხო. ეხლა რა ლაშა, ნუ გამოიშტერებ თავს. ნუ ვახოს საზღვარგარეთიდან შემოაქვს ნაძვისხები და დროებით ჩვენთან დააწყო და აქ ეხლა რა დაგემართო? დროებით, ლაშა. ხო. დროებით, იმიტომ რომ აქ რაც არის ყველაფერი გაყიდული. აბა. ვა! ყველაფერს წარმოვიდგენდი რა, ყველაფერს წარმოვიდგენდი, მაგრამ ჩემ სახლში თუ ბორჯომ ხარაგაულის ტყე პარკი იქნებოდა, მაგას ვერ წარმოვიდგენდი. გამოგივიდე რა. თამარ. მაინც თხილს ჭამდა და ჯექი გერ ხეზე და ციყვი იქნება. მე ამის ნერვები არ მაქვს. ვახო, გავალ მე სახლში, ვახო. თამარ, ფანარი წაიყოლე ღამე არ დაგიღამდეს გზაში რა. აი ლაშა, მოხვედი უკვე. აი როგორ დგას ეს ნაძვისხე? როგორ გამოვიდე რა? როგორ დაკეთებან, მან ბილიკს გამოუყევი, წინ დიდი ხე დაგხვდება, მოუარე და მოაღწევ ჩემამდე. ეთევან. აი მე მოვედი ლაშა. ჩემი და სად არის ახლა აქ არ იყო ხმა შემომეცვა. კი, გავიდა თავისთან სოკოზე. სოკოს, აი მე გავა მე ჩემ დასთან მარტოა და ცოდოა მარტო იმ ხელა ტყეში. კარგი იყო კიდევ გეძალება შენც. ხო რაღაცნაირად. აი მიდი ახლა, მიეცათ ახლა სახუმარო ახალი თემა და მიდი. კარგი რა, ვიხუმრებ ახო, ვიხუმრებ, აბა რა არის ეს? აი რა ხდება ჩემს სახლში? აი რომ მომიდეს სამზარეულოში გასვლა, ხახვის ფურცლები უნდა დავყარო და უკან გამოვყვერო, გამოვაგნო მე. რა არის? მეცა რა, მეცა არ ვიცი. ლაშა, უნდა დამეხმარო რა. დაგეხმარო? ხო, ფული უნდა მას ეს ხო ნაძვისხისთვის ირაკლი ფული მომცა და რაღაც საქმისთვის დამეხარჯა რა. შემოდი დათო რა გახარ. რამდენი გინდა მითხარი და მოგცემ, შემოდი. რამდენი გინდა? 7 5. რა 5? ხე. ცალი. ცალი. აბა ფულიო? ვისი ეს? რა არის? ეს არის ეს? ხო. ნახოსი. გამოდი აქ. ვახო. ვა, დათო. ეს. ხო. ის რა? მართლა შენი ეს? ჩემი რა ეხა, ხო, გავყიდე. მაჩუქე 5 ცალი. ვერა დათო, გავყიდე უკვე. რა გაყიდე? მაჩუქე 5 ცალი გეხვეწები გთხოვ. ვა, ვერა მეთქი, ვერა. ცოტა ადრე რო გეთხოვა კიდე ხო, მაგრამ ეხა ვეღარ გაჩუქებ. ყველა გავყიდე, 80-ვე გაყიდულია. 80? 5 ცალი მომეცი რა, უთხარი რა შენ რა, ვინ შეტყობს 80 ცალი, 5 ცალი რომ მაჩუქოთ? დათო, ეს მჩუქებელი არ არის. ეს ის ვახო აღარ არის ფულმა შეცვალა. მაშინ მომყიდე იაფად. ვახო. ან აქცია რამე ესეთი გააკეთე, ა? აი ერთს ვიყიდი, ერთი აჩუქე. და უყურე ხა? ესე იგი, ხუთს ხო ვიყიდი? ხუთი მაჩუქე. მე ისაც ვიყიდი, დაგიბრუნებ და იმ ხუთს ნაჩუქარს წავიღებ. მადლობა ჯიგარი ხარ. მოდი ეს დიდები წავიღოთ რა, მოდი მომეყვანე რა. ესენი? მოიცა კაცო, რა დიდები უნდა წაიღო, ვერ მოგცემ მეთქი აქედან. ვა? აქედან ვერ მისცემ? შენ სახლში აქ კიდე და იქიდან მოგცეს. მე ეხლა ესე ცაკვა. მე რა? არა, ყველა გაყიდულია დათო. უკვე ყველა გაყიდულია. იცი რას ვიზავ? შემდეგ პარტიას რო ჩამოვიტან. თუ გინდა იქიდან გაჩუქებ. ორს. ხუთს. სამს. ხუთს. ოთხს. ექვს. ხუთი. ჯიგარი ხარ. მადლობა ვახო და რა ვქნათ, იცი მე აქედან ავიღებ ეხა ხუთს და იქ ხომ აქ რომ მაჩუქე ხუთი და რო ჩამოვიტან იმით შეავს. შენ ეხა იქ უფრო უკეთესი გექნება იმ ოთახში და მე წავალ შევამოწმებ. მოიცა, დათო იქიდან არ ჩაიტანო, მოიცა. უყურე ეხლა. აქ ხელია მოყიდა. ირაკლი. ლაშა. ხო. უნდა დამეხმარო რა. რა გინდა? ჩემთან სახლში არის არეულობა, ხო და ვერ ყოფილობ რა ქურთუკი ვიყიდები რამდენიმე დღის წინ და სად დევს არ ვიცი. მივდივარ წასასვლელი ვარ ეხლა რაღაცა ჩართვა მაქვს ტელევიზორში რა გამოვჩნდე ტყიდან. მტყეში გავიყინები და შენი ქურთუკი მათხოვე რა ძალიან. აი მე რამდენს ლაპარაკობ? მითხე რომ ქურთუკი გინდა და გათხოვე. მათხოვებ, შენ გაიხარე რა. ლევან გამოვალ რა ერთი წამი რა. აი ისე ირაკლი ანახე. რა არის ეს კაცო? რა არის? აი ვახო მოიტანა ეს იმდენს იზავს. იქამდე არ მოისვენებს სანამ რამე ცხოველს არ შეაჭმევინებ ჩემ თავს რა. მე ეხლავე შევალ გამოგიტა შენ ქურთუქს. მოიცა. რა. რა გინდა? შემოდი ლევან. ზად ხარ? იწერება ხო? ზად ხარ? წავიდა ქარიდან იავი. წავიდა. და ბოლოს ძვირფასო თანამემამულენო, მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ და გთხოვოთ, ძალიან გთხოვოთ, რომ ნუ გაჩეხავთ ტყეს, ნუ მოსპობთ იმ სილამაზეს, რაც ჩვენ გაგვაჩნია და ნუ მოჭრით უმოწყალოთ ხეებს. ძალიან. აი, სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგი ხო გავიყინე, კაცო, მორჩა, გამთავრდა. კარგი იყო. აბა, როგორი იყო? კარგი იყო, მაგრამ ახლიდან ჩავწეროთ. ახლიდან ჩავწეროთ? კი. რატო არ გავდა ხო ტყეს? თავიდან გავდა. მერე? მერე უკანა ფონზე სამი ნაძვი გაქრა. ა? რა? რა სამი? დათო სად არის? დათო? ოხ, დათო. ესეც ესე. ლაშა. ნახე. აი ახლა გამოვთვალე აქ, ვიცვლიდი რა. ხო და სესხის ფულით. სესხი. აი ამ პარტიით უკვე ამოღებული მაქვს. მართლა? ხო, ეკი არა, რაღაც 30 ლარიც მრჩება რა. აბა, მაგრამ აი მეორე პარტია უკვე სულ მოგება. მართლა? სულ. ვა. აბა? ყოჩახ ვახო. არა, ეხლა მართლა სერიოზულად გეუბნები, რომ ყოჩახ. ხო. და რას აპირებ ამ ფულით? რა ვიცი ხა რა გითხრა. აა, მე და თამარს გვინდა მანქანა ვიყიდოთ. ნუ მანქანა რა ეხა ჯიპი. რა. ხო, რო სოფელშიც ვივლით თან. თან მე პატარა მანქანას გავუჭირდება იქ დამტრეული გზა. ხო და ესე რა. ვა, მაგარია, მაგარი. კი. ხო, ნუ ეხა დანარჩენ ფულს რაღაც ავდგები და რამე ცოტა ჭკვიანურ ბიზნესში ჩავდებ რა. რა შევინახავ რა, ვიცი. ვა, მაგარი. მოიცა. აი, ხვიჩ. ალო. ხო ხვიჩა? ხო. ხო, კარგად, თავად. ხო. გამოვუშვი მეორე პარტია უკვე. ძალიან კარგი. რა? საბაჟოზე პრობლემებია? და ხო ჩამოვა? ხო, ძალიან კარგი. რა? რა? აიმე? რა? საბაჟოზე პრობლემებია ოლაშა. მერე? ხო და 5000 ცალი ნაძვისხე ჩამოვა 17 იანვარს. ვის რათ უნდა ეხა 17-ში ნაძვისხე, ჰა? ნუ ვახო 30 ლარი ხო დაგრჩა ახლა. ხო, მანქანა არ ვიცი, მაგრამ ერთი ბოტები რო იყიდო. მაინც სოფლის გზა, ცუდი გზა არის, ცოტა ხარ ბოტასებით. ბოტებით რო ივლის სოფელში, თუ რაღაცა ისეთი შეხვდება, გადააბოტებ. თან ხო გაგიგონია ისო ბოტებიო. აი,